გზავენ დანაშაულს იქ ხო ზღარი არ არსებობს როგორ უნდა ვიმკითხაო უკანონობა სადამდე მივა ხო ამისი წინასწარმეტყველება შეუძლებელია ხო მე ვიცი რომ არაფერი არ ჩამიდენია შეუძლებელია ჩემთვის რამის ინკრიმინირება და კანონს რომ იყვებოდეს პროკურატურა და სასამართლო მე შემიძლია წინასწარმეტყველება ხო ვიცით რომ ესე არ არის ამიტომ უკანონობა ზღარი არ აქვს მისი წინასწარმეტყველება შეუძლებელია ამიტომ მოსალოდნელი ყველაფერი ან თქვენ ელოდებით რომ მოხდება ბრალის წარდგენა და შემდეგ უკვე სასამართლო თუ რა ვერ გეტყვით კიდევ ერთხელ გიმეორებ უკანონობის წინასწარმეტყველება შეუძლებელია მას ზღარი არ აქვს ეს შეიძლება დამთავრდეს დაკავებით ეს შეიძლება დამთავრდეს რა ვიცი სხვა რამე გზით მაგრამ ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს რაც მე თქვი ის მაინც გაკეთდება არ მადარდებს საერთოდ მიზანი არის რომ ხელი შეგიშალონ ტელევიზიაში უცხადია ხლა აბა რა არის მიზანი ხა შეთხზული ბრალი წარმოუდგენელი რამე ხდება თან ვიმედავება ქურდის ქურდი წარმოუდგენელი რამე ხდება საერთოდ შეუძლებელია რამის ინკრიმინირება ჩემთვის მაგრამ ჩვენ არ ვლაპარაკობთ ხა ჩვეულებრივ ვითარებაზე ჩვენ ვლაპარაკობთ იმაზე სადამდე წავა უკანონობა კიდევ ერთხელ რომ ზღარი არ აქვს და ამის წინასწარმეტყველება შეუძლებელია. დაველოდოთ მოვლენების განვითარებას. ჩემთვის ნებისმიერი განვითარება არის აბსოლუტურად გასაგები ზადვარ ნებისმიერი განვითარებისთვის და ის ადამიანები რომლებიც მუშაობენ ჩემთან ერთად და გუნდი უკვე არსებობს და ყოველას თავისი დავალება აქვს, მაინც მიიყვანეს საქმეს ბოლომდე. თავი უკვე გაკეთებულია. ძირითადი გუნდი არსებობს და მათ იციან რა უნდა ქნან. ეხლა მე სად ვიქნები ამ დროს? ალ დიდი მნიშვნელობა არ აქვს. დღეს გავეცნობით ჩვენებას.